საქართველოში ყოველ დღე უნდა იყოს ყოველგვარი ჰობიების წინააღმდეგ და ყოველგვარი ძალადობის წინააღმდეგ, ყოველგვარი დისკრიმინაციის წინააღმდეგ. როგორც პრემიერ-მინისტრმა ივანიშვილმა განაცხადა, სახელმწიფო და ზოგადად ხელისუფლება არსებობს იმისთვის, რომ დაიცვას ყველა მოქალაქის უფლება და თავისუფლება. ამიტომ დარწმუნებული ვარ, რომ ხვალინდელ დღესაც ხელისუფლების წარმომადგენლები, პირველ რიგში პოლიცია, შინაგან საქმეთა სამინისტროს ორგანოები იქნებიან მოწოდების სიმაღლეზე და დაცულ იქნება კონსტიტუცია.